ბრენდი, რომელიც კლასიკური სტილითა და მრავალფეროვანებით გამოირჩევა, საზღვარგარეთ გადის. კომპანია Marigold სულ ცოტა ხნის წინ სტუდიური ფოტოსესია ჰქონდა კატალოგისთვის, რომელიც საფრანგეთში გასაგზავნად მზადდება. ამჯერად კაბების ფირზე აღბეჭდვა მცხეთაში, სვეტი ცხოველთან გადაწყდა. Კონდა თბილისის ზღვაზე და ეხლა გვაქვს უფრო ისტორიული, ანუ გათანამედროვებული ქართული სამოსი გვაქვს და ჩოხებთან ერთად ამ ისტორიულ ადგილზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეს კატალოგი უცხოელთა უფრო გათვლილია უცხოელებისთვის და ნახონ ქართულ სილამაზესთან და ნიჩთან ერთად ის ქართული ისტორიული ადგილები. ჩვენ თანამშრომლობთ წამყვან სააგენტოებთან, Geo Modelsi, Fashion Charmi. Არიან ახალი სახეები, ეს იყო ჩვენი კომპანიის იდეა. ეს გოგონები წელს გადავიდნენ ძირითად ჯგუფში, ეს იყო ჩვენი პირდაპირი მოთხოვნა, რომ ახალი სახეები ყოფილიყო. სამი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული, ეროვნულ მოტივებზე შექმნილი საქორწინო კაბა Geo Modelsis და Fashion Charmis მოდელებმა მოირგეს. კომფორტული, სერვისის კაი. ჩვენ ქორწილში თუ ჩაიცვამდი ამ კაბას? რატომაც არა, ძალიან მომწონს, საელამაზია და ჩავიცვამდი დიდი სიამოვნებით. ეხლა ვიწყოთ გადაღებას, 1-3 საათი ალბათ კიდევ იქნებით. ხათაშორის არ არის მძიმე. ნამდვილად ძალიან ცხელა, მაგრამ კაბის ხათრით გავუძლებ. დიდებთან ერთად ფოტოსესიაში მონაწილეობა დიზაინერის პატარა შვილიშვილმა, ნიაკომ მიიღო, რომელიც ამჯერად კამერის წინ პარტნიორთან ერთად პოზირებდა. ჩვენ როგორ გძნობ თავს? ძალიან მსხელა. ძალიან მსხელა. ფოტოები უნდა გადამიღო. დაქამდე თუ გადაგიღია ესე ვინმესთან ერთად ფოტოები? კი. ახალი პარტნიორი როგორ მოგწანს? არ ვიცი. საქართველოში საქორწინო კაბების ფერად ძირითადად თეთრს ირჩევენ, თუმცა ბოლო დროს ხომ მოდაში ყველაფერი არასტანდარტულია. ამიტომ აქსესუარებით მორთულმა სვაროვსკის თვლებიანმა კაბებმა პარიზში მოწონება უნდა დაიმსახუროს. კატალოგი დამზადებისთანავე საფრანგეთში გაემგზავრება, თუმცა მანამდე მისი დათვალიერების საშუალება ჩვენც მოგვეცემა.